მოგახსენებ დედა ავად ჩასვდა გვალეირებ ჩაიდარი მაგიყვარს. ავად რო გახსენება და გალევი. მაგრამ არ ხდებოდი დავად. ალბათონ გალინასთან რომელმაც დამთონება რომ ასაკი გამამჟღავნო. 101 წელი. კი ხარები. ვად გამოიყურები. თქვენ შემსავედ გაგამბრალოს მესა და გაგაზირო 1925 წელს ვარ დაბადება. აი გესუკვებოდა გო. რატო გაზო? გეოგრაფიის წაში შედევისერებ და შეკვადი მოგუები ბიჭები. ხო კარგი იყო ეგეთი ბავშვობა. კაი იყო, ისე რომ მოგონდება, ხა კაი იყო ძა. ხო, აბა როგორ? გემრიელი ხალი გავაკეთოთ. რა უნდა გავუკეთოთ? ნიგოზი და ძმარი და აბა? მასე იძახით იმერლები თქვენ ნიგოზი უნდა მარტო ძმარი უნდა ქეგამოგდით უგემრიელესი ხალი და რაღაცას არ გვეუბნება, რა? ხა. აბა? პეტეროს უზომჯერი ბევრი მომივიდეს. ხო, მართალი ხარ, სწორე, მე სწავლაგანათლება ახლა. რო დავამთავრე 7 კლასზე მე კოლეგიაში მუშაობდი. ობოლი ვიყავი, მამამ ჩემ ჯარში დაიკარგა. რა ვიცი. რამდენი გაჭირვა შილო გარებული, მაგრამ რა ვიცი, ქემ მოაწი წემდი და. ვისთანაც არ თქვი რომ გალინა ბებოსთან მივდივარ, მეთქი ყველა გიცნობთ. მართლა ყველა გიცნობთ. განსხვილია. ბებო მოდიან ხალხი ჯოგდაბიჯებული და ვეღარიარები, მე ჯოხის სროლს წასიყრი. და ფეხით გადიიზახ. ისე მომხსენიანია მაგი სროლის წადა ძალიან. მეგობრებო, კურორტის სულ 2 თავს იწონებს მისი წყლებით, აქ არის სამკურნალო წყლები. როგორც გალინა ბებომ თქვა, ჯოხით მოდიან, მაგრამ ჯოხის გარეშე მიდიან. ძალიან კაია, რომანტიზმს უხდება. ხო. აი მუხლები. კი, მუხლები ვისაც აწუხებს, კი, მითხრეს ეს ცხოსუნელი, ხო? 80 წელს მოსული ვარ ახლა. და პატარა ნალიაში სახში მოყვანილი ვარ. ობოლი. როაც მე ვიყავ, ობოლის იყო ჩემი ხوارს. ეთყობათ რომ ყოჩაღი ქალბატონი იყავით. ყოჩაღი ვიყავ. ავანტყოფი და რამე არ ყოფილა, ცოტა დედაშემი. ხუთი ბაღანი ვიყავი და მართლა გრიპის უდგებასებოდა ხანდე-ხანდე, ჩვენ ავად არ გამხდარა. გალინა ბებო, კარგი იმერული ხაჭაპური რო გამოგვივიდეს, რა უნდა გავაკეთოთ? ყველს შევძავშითე. ყველი უნდა უქნათ. ვიცი გაკეთება? გეტყობა. დედა გენაცვალე ხელებში. ეყავშო. გაგიმარჯოს. თქვენ გაგიმარჯოს. როგორც ვარ, მოსწრებული ისე შევაბოვარი. და სულ დღეიდან 100 წელი გაგელოს გულით გიواري. და კარგად ხოვილი იყოს გელბავარი.